ისეგი ბოლო ერთი თვის განმავლობაში და განსაკუთრებით რაც ნახეთ ჩვენ გუშინ ამ ყოველთვის გათვალისწინებით ჩვენი გუნდის მოთხოვნა რომ საქართველოს პრეზიდენტი უნდა აირჩიოს ქართველმა ხალხმა პირდაპირ კიდევ უფრო ბევრად მეტ მნიშვნელობას იძენს მაშინ როდესაც თავად ბიძინიამ შუმა დაადასტურა რომ აბსოლუტურად ყველა გადაწყვეტილების მიღმა დგას თავად და ამისთვის მას მადლობა უნდა უთხრათ, იმიტომ რომ რეალურად გვეხმარება, გვიმარტივებს საქმეს. მაშინ, როდესაც თავად ბიძინა ივანიშვილმა 30 დეკემბერს მედიასთან თქვა, რომ როდესაც მას კითხვა დაუსვეს, რომ შეიძლება თუ არა პრემიერი, მან თქვა, რომ არ შეიძლებოდა და კონკრეტა კითხვა შეიძლებოდა თუ არა მთავრობა და მან თქვა, რომ არ შეიძლებოდა და ზუსტად ერთი თვის შემდეგ ზუსტად იმ მეთოდით ანაცვლებს, იყენებს ამ სამთავრობო კარუსელს, როგორც ამას თავის დროზე ნაცები და სააკაშვილის რეჟიმი იყენებდა, ვიმეორებ ამ ყველაფრის გათვალისწინებით და იმის გათვალისწინებით, რომ თავად ივანიშვილი აი ამ ადამიანებს, ბიჭებს, კოლექტივ კობახიძეებს საკუთარ მომსახურე პერსონალად მიიჩნევს და თვლის და ასე ექცევა, ამ ყველაფრის გათვალისწინებით ვიმეორებ, კიდევ უფრო მეტ მნიშვნელობას იძენს ერთი მხრივ ჩვენი გუნდის გახარიას გუნდის ინიციატივა, რომ საქართველოს პრეზიდენტი უნდა აირჩიოს ქართველმა ხალხმა და არა კოლექტივმა კობახიძეებმა და მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, კიდევ უფრო მეტ მნიშვნელობას იძენს დებატები. ვიმეორებ ივანიშვილი, რომელიც თავად ადასტურებს და გვეხმარება ფაქტობრივად და ამბობს, რომ თითოეული გადაწყვეტილების მიღმა თავად დგას, უნდა აიღოს პასუხისმგებლობა პირველ რიგში საქართველოს მოქალაქეების წინაშე და ძალიან ბევრ კითხვაზე, რომელიც დაგროვდა, გასაცემი აქვს პასუხები. პირველ რიგში ქართველი ხალხის წინაშე. შესაბამისად, ჩვენი შეთავაზება, გიორგი გახარიას შეთავაზება, რომ საჯაროდ ნებისმიერ ფორმატში, ნებისმიერ მედიაში, თუ არა მედიაში, არ ვიცი, სასამართლო იქნება თუ არ ვიცი, არც სხვა ტიპის, ესე ვთქვათ, გარჩევა საუბარი იქნება, კეთილი ინებოს, აიღოს პასუხისგებლობა, იგრძნოს ანგარიშვალდებულება ქართველი ხალხის წინაშე და საჯაროდ გამოვიდეს და ისაუბროს, იმიტომ რომ ფაქტია, რომ იმ ადამიანებს, რომელსაც თავად მიიჩნევს საკუთარ მომსახურე პერსონალად, ვეღარ ამოეფარება. ეკონომიკის მინისტრი იყო ბიზნეს მომხრე. კი, დავიწყოთ იმით, რომ თვითონ ამ მოდელში რამე უკანონო და პრობლემური არ არის. პრობლემური არის დღეს რა ვითარება მივიღოთ ქვეყანაში, ანუ პოლიტიკური ვითარება დღეს როგორი გამძიმებულია. ხა ნებისმიერი პოლიტიკოსი, რომელიც ვერ ხვდება სხვაობას 2016 წელსა და დღევანდელ ვითარებას შორის, ну, არ ვიცი, უბრალოდ ატყუებს საზოგადოებას. რაც შეეხება ხა კონკრეტულად გიორგი გახარიას, როგორც თქვენ თვითონ არ იყო პარლამენტის წევრი, უფრო მეტსაც გეტყვით გიორგი გახარიას არანაირი თანამდებობა პარტიაში, ანუ პარტიული თანამდებობა არასდროს ეკავა, არც მაშინ, როდესაც პრემიერ-მინისტრი იყო და ნუ ეკონომიკის მინისტრის მანდატი ნამდვილად არის კონსტიტუციური ცვლილებების რაღაცა განხილვა, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ამასაც არ აქვს მნიშვნელობა. მნიშვნელოვანი არის ის, რომ 2016 წელსა და დღევანდელ პოლიტიკურ ვითარებას შორის პოლიტიკოსი, რომელიც სხვაობას ვერ ხედავს, უბრალოდ ატყუებს საზოგადოებას. ეს არის აქ მთავარი. მე გაგახსენებ. ხო, ეხლა კობახიძე ამ წუთას რატო გადაიყვანა? ეს შეიძლება იმასაც ნიშნავდეს, რომ თქვათ, თუ კობახიძემ ვერ გაამართლა, კიდევ დრო აქვს, კიდევ ერთხელ შეცვალოს. ეს ერთი, რაც შეეხება რატომ ჩამოაშორა ღარიბაშვილი პრემიერ-მინისტრობის თანამდებობას, მე გაგახსენებ რამდენიმე კვირის წინ, რამდენიმე დღის წინ გიორგი გახარიას ვიდეო გავარცელეთ, სადაც ყოფილი პრემიერ-მინისტრის საუბრობს იმაზე, რომ დიახ, ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ ასევე ბიძინა ივანიშვილმა იცის, რომ ამ, ასე ვთქვათ, ბიჭებს ტერმინის გამოიყენებს, ჩაშვებული ჰყავთ ივანიშვილი, მათ შორის საერთაშორისო პარტნიორებთან. შესაბამისად, აგეა თქვენი პასუხი. დიახ, ამაზე ასევე. პასუხისგებლობას. რომელთაც მანდატი აქვს საგარეო ურთიერთობაში. კი ბატონო. ახალ
Ну, моди есть откат, ткани ситро, чуяна, цкаро, эпсац, вупсал, дабит, ткани ари, ост, ткани сомби, пахмети, ткани цкарос, габхиле, бай северокорц, чуян скунц, маграм, факти ари, не бисмер информация, румельц, чуян не пиц, одебия, сазгода, пиц, абсолютно, кола, да, даст ура була, мачорис, родсец, чуян магундис, лидер Майса, Украина, Зайром, Диах, политику, могли с политикой, там был пис, пирек, сон, тацап, мандат, и сайт, еще все, уртиорто, бепшиц, армадгинон, Сакартвело, мачорис бунебриве, Ираклий Гарибашвили, Ихо, Асетей, да дарцы на були гавит, чтобы не ивани шоом, да это смиви, да, есть информация, ромчуен сайташерзо, партнеровтан, саугробен, бидзне ивани шоли, смартус, мартис, стейлзай, мачорис болу сам, то есть, когда он пошел, достаться из официалурат, все-таки, дамалули позиции, да, и он товари, когда это подлеги, смутай, пипей. Пасхуске блобис гадет, а дарат команду пасхуске блобис и срабис гадет, а на ариста и о мачори сама дамия не бис тавдацвис механизмей пасхуске блобис и срабис гадет, а на пиццы не венешуриса нимак. Беври мизези, кидай вот хабим, беври мизези, яко тавари арисису, ту пиццы не венешури, твитон рогор, Академия сама дамия не всё, олажер за магазин то сдать это кемпискаму слару, а вот и кат, а мы гунц не выдавать, мы от снега стрессрат, хтеба от снега шесть пундиарари, я сказал миксисро, пундура да, ара хтеба, когда ты полюбишь мира вообще гни перехити, ты тут кончил, да зеда перед чем-то залем перида перед переболим хария, маграм тавад бизнесмен ишвили, если тут кат тут обсам ишвили, ты, а фильм хваши, эртинг хривис. Ман заедет в Динкума, опиле, па, сакутар политикури, организации с мимар, лидеры с мимар, камухат, а, акве гагахсенер, фром, има ветрес, ман уархос, а сгодоба с утром, аршец, лида премьер-министр, там тауропас, да, эти твист таузе, зуста, да, эс карусели, сам тауропа карусели, шемуктаваза, эс эртим хривада стурет, ту рогор, рогор, аргцнов, таус, пасупаске было дангаж, волде было, картвери хахистинаши, им хахистинаши, ромам, отставишь дрозе, чем чатми. Залин Дидин Добагаму Утхадам, масса Дидин Легитимация Миссам, Аграм Пактия Рогрис Сайтот, ангажировал Дебулебас Аргтинов, да Меорем Хрив, Рогорий Кцева и Рогор Мумсахура Персонал Сакутхар, Алса Сакутхар, да Мумсахура Персонал, Асе Кцева и Амадамьянес, Олег Юр, Обахицевту, Олег Юр, Гарибашвилевс. Раши Разгулис, могу дышать? Идем от логами меоре, прямо мы говорим, а Георги Гахариас видео габа в целет, тут еще ходили, садится с Саупропс, чем схватался был информация, это такая инструкция, чем мы говорим, почему вчера Рогорц оценил, что оценил, что надо охранить, а вообще, если садится еще со партнером, то он будет привыкать, мне кажется, Георги Гахария, Ригити, Кандовый Спериари, вот это писано, вообще, как думал, господи, вот Кандовый, а сейчас я вам сюда открою, да, чем в конце такой информации, но все такое тайс. Чаще всего они даст меня модель. Соткат зогерти могли с политикой тандербис переписать хридан хтебода, мы чёрчим сэрта чёрсо патнёртен им мартус стилзет, а сусге бобзе рад абсурда кунда, видно Иванишу задарте на поле бьёртрос информации Иванишу нам дец мивида, сабало чамши мивирет, мивирет суратиро, Гарибашвили агарарис премьер-министр, да улотом наход Филипп Небашемберги. Рандомная версия карта такая. Мега приятно. Не смысл кони интересы абсолютно рад. Не только увидим я там. Гулцпели робит, у Аранери нужно упану, и Харарис. Другой кит, убрал арт политику, арт, адамиану ресурсы, фасазрасит, Аранери нужно упарабс, адамиану пирогу, гадач гуптепиян. Амк олапема сам сухарот, так арга, хвеланери пассимит, политика с адамиану биагаркния. Оцнеби с инхридан политику, генелиарис, холодерти адамиану. Батони Иванишвили, Ромасат, Мудмива, Дадастурев, Твитон.
ეს ადამიანები, არ ვიცი, რაღაც კოლექტივი კობახიძეები იქნებიან თუ სხვაები იქნებიან, რომელი გვარიც გინდათ და რაც გინდათ ის დაუძახეთ, გამოვიყენებ აქაც ბიზნეევანიშვილის ტერმინოლოგიას. ეს ადამიანები არ ქმნიან დღეს პოლიტიკას საქართველოში, ამიტომ კარუსელის, სამთავრობო კარუსელის კონფიგურაციას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. საბოლოო ჯამში გუშინ რა გააკეთა ივანიშვილმა? გააკეთა ის, რომ რაც გინდა ის დაუძახე, გადაიყვანა პარტიაში და რაც გინდა ის ათქმევინე, დანიშნა ამ ეტაპზე პრემიერ-მინისტრად. ხო არაფერი იცვლება საბოლოო ჯამში, იმიტომ რომ თავად ივანიშვილი მუდმივად უსვამს ხაზს, რომ ერთადერთი პოლიტიკური მდგენელი ოცნების ხელისუფლებაში არის თავად ბიძინა ივანიშვილი. დანარჩენს მიიჩნევს საკუთარ მომსახურე პერსონალად. აი, ახლა მიდი, მოდი, მიდი და მე რეჯი. ანუ დაუჭერწი არ ამხარს ირაკლი კობახიძე თავი. ანუ მართლა მეკითხებით ირაკლი კობახიძის თავრობას დაუჭერწი არ ამხარს. ისე ჩემი TikTok ფოლოვერია და წარმატებას უსურვებ, როგორ წარმატებას მიაღწია თემა. აბა. კაი, რა შეეხება ახლა ეს ხუმრობა როგორ დიდ გადავდოთ? ხო, ნუ რა თქმა უნდა, საუბრობთ მომავალში და ალბათ დაიწყება ეს. ხო, ეს პროცედურები სავარაუდოდ დაიწყება. მე გულწრფელად ვამბობ ამას, არა იმიტომ, რომ ჩემთვისაც პირველი მოწვევის პარლამენტია საქმიანობა, ანუ ჩემთვისაც ახალი საქმიანობა შედარებით, მაგრამ მხოლოდ ამიტომ არ ვამბობ. არც როგორც კონსტიტუციური სამართლის სპეციალისტი, როგორც იურისტი, როგორც მოქალაქე, გულწრფელად ვამბობ, რომ სამწუხაროდ ივანიშვილმა და მისმა მომსახურე პერსონალმა ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ წესი დარიგი პარლამენტი, რომელიც უნდა იყოს მეორე წესი დარიგი მთავარი პოლიტიკური ორგანო, დღეს იმდენად დაკნენებულია, რომ პოლიტიკური პროცესებიც ფაქტობრივად სრულად არის მომუსპარი ამ შენობაში. ამიტომ ეს სამთავრობო ცვლილებები ხო ყველა სიას არ შეგვიძლია ვთქვა, როგორ წარიმართება პროცესი. რა თქმა უნდა, ხო ყოველთვის ვიყენებთ ბერკეტებს და ვთქვათ ინსტრუმენტებს, რაც პარლამენტი გვანიჭებს, კონსტიტუცია გვანიჭებს და რეგლამენტი გვანიჭებს. სხვებისგან განსხვავებით ჩვენ ამ ინსტიტუტებს, სახელმწიფო ინსტიტუტებს და კონსტიტუციას პატივს ვცემთ, მაგრამ დარწმუნებულია, რომ საინტერესოც კი არ იქნება ეს პროცესები ისე წარიმართა. მას დაადასტურა. კიდევ ერთხელ და მოვიშველიო. მართლა მადლობა გვაქვს ამ კაცისთვის, სადმე ინტერაქციაში დაგვეხმარა. ივანიშვილის სიტყვებს მოვიშველიებ. 30 დეკემბერს მათქვა, რომ სისტემური კორუფციის რისკებია გაზრდილი ამ ქვეყანაში. სამწუხაროდ გაზრდილი კი არ არის, არამედ სისტემური კორუფცია ქვეყანაში. გავმეორდები, სამწუხაროდ დღევანდელი ოცნება კორუფციის წინააღმდეგ კი არ იბრძვის, არამედ კორუფციისთვის იბრძვის, იმიტომ რომ კორუფცია სჭირდება ძალაუფლების შესანარჩუნებლად. ეს არის ახლა პრობლემა. რაც შეეხება ეს მაჩვენებლებს, გასაკვირი არ არის, რომ ეს მაჩვენებლებში სოციალურ ინდექსებშიც ეს ყველაფერი აისახება. ჩვენ ერთი მხრივ ვუყურებთ დამადლებულ ეკონომიკურ ზრდას, ციფრებში ნამდვილად გამოხატულია ეს ეკონომიკური ზრდა, მაგრამ ხედავთ, რომ ჩვენს რიგით მოქალაქეებამდე ეს არ მიდის, ეს ყველაფერი პირიქით გაძვირებული ფასები, ადამიანების რაოდენობა გაზრდილი, სოციალურად დაუცველთა რაოდენობა გაზრდილი, ადამიანთა რაოდენობა, რომელთაც გაქცევა უნდათ საკუთარი ქვეყნიდან, ამიტომ როდესაც გამოდის ოცნების ნებისმიერი წარმომადგენელი და რაღაცა ეკონომიკური ზრდით ამაყობს და გვამადლის, ესეც ბუნებრივი ადასტურებს, რომ საბოლოო ჯამში 25 ოჯახში ოჯახზე ნაწილდება და პარტიულ ყულობაში, შავ ყულობაში ნაწილდება ეს გაზრდილი ეკონომიკური, ასე ვთქვათ, მაჩვენებლები ქვეყნის. მარო და შევ. Будущий вообще какой-то. Мы. Ара, мартоманишка, мартоманишка. Миди, чаришка. А, Миша и Кристина. Чао-чао.
Талия, Каус, Натур, Наратив, Махан Коньяр, Махан Коньяр, Рогус, Шанс, Мемесмис, Тулия, Каус, партия, Пистуса, Утари, Дентовис, Шекна, Маграм, Самцу Харуару, Миссини, Амцас, Адгананда, Танзалиен, Прогрессули, Имартан, Прогрессули, Адгананда, Амцас, Амас, Махан Коньяр, Кулис, Хатит, Амбо, Пицит, Радон, Атверджина, Миссния, Леустан, Имартовит, Чуани, Замки, Чехия, потому что у Кепс, какой не суток, что на адресу, я там сам шел, что вообще, мы на теле оба, захват, мы на бревья, мы ухтом это сделали, что они премьерс, а, датский да издал за премьерс, черт, да, датский да издал за хейл, премьеры, а машин, что они мартит, Рома, и как с кому хватит там заобару, сам тоже по платформе, без заду мухок на апшу, что они скунцы, чай, то сам шел процесси, да, мы Габриэль, парнер, мишнуло барак, скот, мин, ругор, рамолодини, пиак, социальный фискан, хорат, молодац, мия, мамолодини, пиак, социальный реформ, габриэль, чат, арева, макран, тут учим вас, клаус, чуани, волдеблевый, паскускеблевый, сазгодовый, синяше, клаус, синяше, да, чвенскую, нам дула, мы починяем аргот, синяше, уклеба, мутис, вклад, роман, дин, изгамело, ваши гунди, ромеи, зем, сахура, сахам, цикл. Сам сахар, что мачорис, евроинтеграция с процесса, так робили, что ты надо камус или вар, но вахмарот, мачорис оппозиции, да, а я мечтал вам процесс. Мария, хам. Хам. Армоутканелингония, гулцпалат, я хайфра компира курация, кнеба дарамдель, дучкупавсту, тачкупавсту, тайшлеба, нацмитрова, амастрова, чменепс, партия, ротута, нацмитрова, ишлеба, маграма, радше, хайфа, ушел, никакого рамеса, и садамияни, шелеба, если официал, рот, политику партии, штандрова, конема, там, полосты, с мобилиаристом, и в тутимичной идеологии, да, совсем так, и о, гавлении, они персонали, и о, хавот национал, музрова, шамика, никак варам я с стелу баром, рамена и радзай с шлейпи, ну, то есть, как мой с нас, уголот, чем ты с кем или с мамой преледа, уголот, а мы уткаем, не я отрицательно.